Didgoris Velze, dres Didgoris Brzolis, Hrasic Lisi Ubilia Gnișnes, Vrțlad Ramdenimec uči kronikaši. Rustavši Cxovelta droebiti tavshe sapris prezentatsia moeçqo. Rustavi Tbilisis avtomagistralis mșenebloba aktiurad mimdinareobs. Sagam mșudobisa tkuen uqrebt kronikas xris nakhavarze akhlamebs am droistvis ligaturiashvili gagatsnebs. Didgoris Velze dges Didgoris Brzolis 900 წლის იუბილე აღინიშნა. Სახალხოზე იმი ქვეყნის პირველმა პირმა მინისტრთა კაბინეტის წევრებმა, რეგიონის გუბერნატორმა და რუსთავის მერმა რიგით მოქალაქეებთან ერთად აღნიშნეს. Ვრცლად მარიამ სოლოღაშვილი გიამბობთ. Inițiativa რომელიც დღეს პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ღარიბაშვილმა დიდგორობის დღესასწაულზე გააჟღერა დიდგორის ველის ინფრასტრუქტურის მოწყობასა და განახლებული დიდგორის მომავალი თაობისთვის გაცნობა შეეხება. Პრემიერის განცხადებით მომავალი წლის სახალხო ზეიმს დიდგორის ველი განახლებული ინფრასტრუქტურით უნდა შეხვდეს. Განსაახლებელი არის ინფრასტრუქტურა, ასე რომ მინდა რომ დღესვე დავავალო ბატონ ჯავახიშვილს. From David to join project here, as a governor, we will get our own stable. Dar gândeam gaisa tu cu ganachle buli, moi dani cu zda, cu ala pericu, cu moscovi, cu zda, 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 cu Didgoris Velze didgoroba 2015-ის საზეიმო ღონისძიება წელს სანახაობრივი შოუ პროგრამით გაიხსნა. Didgoris ჯვრის ორდენით, რომელიც პრემიერის ინიციატივით დაწესდა დღეს აგვისტოს ომის გამორჩეული ჯარისკაცები, სერჟანტი კობა ცირეკიძე, კაპრალი ნიკა კილანავა და კაპრალი გიორგი ცხვედიანი დაჯილდოვდნენ. Საზეიმო ღონისძიებას თავდაცვის მინისტრი და გაერთიანებული შტაბის უფროსიც დაესწრნენ. Სამწუხაროდ ისე დროში ვცხოვრობთ, რომ ძალიან ბევრი დიდგორი გვაქვს წინ, ძალიან ბევრი დიდგორის მონაწილე ვართ, ძალიან ბევრი დიდგორი გველოდება, დიდგორი სადაც უნდა დავამტკიცოთ ჩვენი თავდადება საკუთარი კორპუსის. Ამჯერად ჯილდოზე წარმოდგენილი იყო ორი კაპრალი და ერთი სერჟანტი, რომელმაც თავიანთი ქმედებით 2008 წელს მნიშვნელოვანი წვლილი შეიტანეს ოპერაციის წარმატებაში და რითაც დაზოგეს სამხედრო მოსამსახურეთა სიცოცხლე. Საზეიმო ღონისძიება საქართველოს ჰიმნით ბორის ბედიამ გახსნა. ის შემდეგაც დამსწრე საზოგადოების წინაშე შავფაროსნები და ერისიონის სხვადასხვა თაობის მოცეკვავეები წარსდგნენ. ღონისძიების ფარგლებში ასევე მოეწყო ადგილობრივი სახელოვნებო სკოლის ნამუშევრების გამოფენა, ბაზიერების შოუ და დოღი. სანახაობრივ შოუ პროგრამას და სახალხო ზეიმს რეგიონის პირველი პირი რუსთავის მერი დავით ჯიქია და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები დაესწრნენ. Ეს დღესასწაული, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის მომავალი თაობების აღზრდისთვის, ეს დღესასწაული გადაიქცეს მართლა დღესასწაულად და უდიდესი როლი შეასრულოს ჩვენი მომავალი თაობების აღზრდაში. Ასევე ყველაზე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სხვა დროსაც თვითონ ახალგაზრდები, სკოლის მოსწავლეები, მოვლენად აქ იქნება გასვლითი გაკვეთილები. Da, ეს იქნება, ნამდვილად იქნება ეს ახალი დიდგორი. Ეს კარგი ტრადიცია, რომელიც უკვე მე მგონი 2010 წლეულია რაც მიმდინარეობს და მე ვფიქრობ, რომ წლევანდელ წელს არაჩვეულებრივი ღონისძიება, ეხაც მიმდინარეობს ღონისძიება და რა ვიცი, კარგი არის ესეთი დღესასწაულები დღეები ქართულერს ახსოვს და ყოველთვის უნდა გვახსოვს, იმიტომ ეს არის ჩვენი ისტორია და რო არ ამ მსგავსი დღეები ჩვენი ისტორიის განგზობადობა ცოტა საეჭვო იქნებოდა. Გულოცავ დიდგორობის დღესასწაულს, საერთო საერო დღესასწაულს სრულიად საქართველოს. Დღეს გაჟღერდა ერთ წლის თავზე ბატონ პრემიერისგან ახალი ინიციატივა, სრული რეაბილიტაცია ამ ტერიტორიის თავის პროექტირები თავისთავად. სახალხო ღონისძიებით კმაყოფილნი იყვნენ ადგილობრივების და ჩამოსული სტუმრებიც. Ასაცრებით დიდგორობით. Არა, წეს მე პირველადა ვარ. და რამდენად მოგეწონათ? ძალიან. ძალიან შთამბეჭდავია და მართლა ჩვენი ვალია ეს დიდებული დღე აღნიშნოთ და გავიზიაროთ რა. ძალიან კმაყოფილი ვარ. ყოველ წელს ესწრებით დიდგორობის დღეს? Არა, რა პირველად და ვფიქრობ, რომ ყოველ წელს უნდა დავესრო. ყველაფრით კარგი იყო წევანდელი. მობილიზებული და ყველანაირად კარგი. დაპირებისამებრ დიდგორის ველზე საზეიმო ღონისძიებების შემდეგ ამჯერად უკვე ინფრასტრუქტურის მოწყობა უნდა განხორციელდეს.
Rustavši tschovelta droebiti tavshe sapris prezentatsia moetsqo. Prezentatsias Rustavis meris moadgileebi Nodar Sherozia da Lasha Lobjanidze esrebodnen. Adgilze imqopebodnen sakrebulos tsevri Elza Lekoishvili da adglobrivi khelisuflebis sva zarmomadgelebits. Rustavis mtavrobis zarmomadgelebma territoria daatvalieres da ekimebsa da kinologebs gaesaobnen. Rustavis miusafar dzaghta daavadebebisa da populatsiis martvis samsakhurma funktsionireba uke daiqo. Centri Rustavis dasuptavebis samsakhuris dakvemdebarebashia. Tschovelta droebiti tavshe safari ametabze metallurgiuli karkhnis territoriaze gantavsebuli sadats miusafari tschovelebis kastratsia sterilizatsia xteba. Samsakhuris khelmdghanelis tkmit tavshe safarshi qola piroba shekmnili rom vaktsinatsiis protsedurebi usaptkhod da qola tsesis dasvit shadardes. Centrshi kinologebi da ekim veterinarebi mushaoben imistvis rom mosakhleobam aghnishnuli samsakhuris servisit isargeblos meris tskhelkhaze unda darekos. Mi-am dat tot domnul Sahleu Basro, nu cu șeful ce înșe guzile, dar cu reba am ucinut, am hrăit, ca la Cristavis, pe Sahleu Basro. Ți-am oanit lui Pavda, tfile se da calificări, e chimibi, rovlevis, ce s-am sahuris, e chimib taniertat, tahmare mă sunt cel din, la taga, ai chetebinat, e operația din. Eu cred că înseamnă operația, cu darbă, cu orbe, cu orbe, cu operația. Chiar să le pierdă bușlit, mușcău bușlit, cu le pierd guacs, se vor spini camentele, iar chiar să spui vida, cu le pierd laboratorul, cu amuzul, cu le pierd chirurgiul, da, alți mușcău chirurgi, chirurgi. Rustavis Tbilisis avtomagistralis mshenebloba aktiurad mimdinareobs proekt sakartvelos regionuli ganvitarebisa da infrastrukturis saministros municipaluri ganvitarebis fondi akhortselebs pirl monakvetze ukve dasrulda mitsis samushaoebi rogorc marjvena aseve marcxena mimartulebaze da mimdinareobs asfalto betonis safaris dageba gzis orive mkhares dasrulda ori saavtomobilo khidis da erti satransporto kvanzis moqobats amjamad mimdinareobs ori saavtomobilo khidis mshenebloba romelis agvistos bolos dasruldeba garda amisa gzis shemopharglisa da pegit მოსიარულეთათვის პილიგები ეწყობა. Პროცესი შემოდგომაზე დასრულდება. თბილისი რუსთავის ავტომაგისტრალის მშენებლობის დასრულების შემდეგ თბილისიდან რუსთავამდე გზა 15 წუთში დაიფარება. პროექტის ღირებულება 96 მილიონ ლარს აღემატება. საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდი ახორციელებს ძალიან მნიშვნელოვან პროექტს თბილისი რუსთავის მაგისტრალის მშენებლობას. მაგისტრალი იქნება 6 ზოლიანი, რაც გაამარტივებს შეამსუბუქებს მოძრაობას. 96 მილიონი ჯდება დაახლოებით მაგისტრალის მშენებლობა. Comocartis adgilobrivi martvelobisa da titmartvelobis organoebis tanamshomlebistvis marnoulshi ertkhiani treningi chatarda. Treningi organizatsia akhalgazrda advokatebis organizebita da mkhardaqerit da evropul da evroatlantikur strukturebshi integratsiis sakitkhebshi sakhamtsipo ministris aparatis iniciativit ganxortsielda. Organizatsiis tsarmomadgelebma adgilobrivi titmartvelobis organoebis tanamshomlebs evrokavshirtan tanamshomlobis formatebis sakartveloshi migratsiis martvis koordinatsiisa da samomavlo gegmebis shesakheb informatsia miatsodes. Akhalgazrda Advokatebis khelmzghanelma Archil Kaikatsishvilma Eurointegratsiis mimartulebit arasamtavrobo organizatsiebis roli mimoixila da am mimartulebit arsebul sirtuleebze gaaketa aktsenti. Arasamtavrobo organizatsia akhalgazda advokatebis organizebit da mkhardaqerit Marneulis munitsipalitetshi tardeba shekhvedra romelits ejneba migratsiis sakitkhebs mashi monatsileobas igebs khuti saministros tsarmomadgenebi da svadesva samtavrobo uzqebis tsarmomadgenebi chveni shekhvedris mtavari mizania adglobrivi titmartvelobis tsarmomadgenebs miwatsodot informatsia sakartvelo eurokavshir shoris asotsirebis khelshekulebis მნიშვნელოვანი საკითხების შესახებ ხდება ინფორმირება ევროინტეგრაციასთან და ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულებასთან დაკავშირებით. გამომდინარე მიქიდან ჩვენი რაიონი არის აგრარული რაიონი, ძირითადად ხარჯზე ესმევა სოფლის მეურნეობის პროდუქციის მოხვედრას ევრობაზარზე და იმ მიზეზებს საშუალებებს თუ როგორ შეიძლება ეს განხორციელდეს. მოყვანილი იქნა კონკრეტული მაგალითები, კუთხით თუ უკვე ქართული პროდუქცია რამდენად ხდება ევრობაზარზე და ძალიან კარგი არის მზარდია. Și ne gândesc că sa ministru Gushi imponicela și mămuhtari spec-operații s video masala sa arțeleps. Gushi încet are buli operatul sa gamut zi buhoni zi băbi șede gădă organize buli dana șa ule brivici gupis cevri. Narkotikul sa șa lebis ucanonu șe zena șe nehuiz bral debit ponicela și de agaves. Sa mărta damțo lebma șe cereba mostrovez ponicela și mozdravit o iotas margis avtomankani sunt zhols romeliț ar da emurcila poliție lebis canonier mothona scauția ții neam de gubada poliție lebis samsa hurebriva avtomankana șe jahari șem de găți civii iaragit or poliție lăs scheuze dazia nebebi mia
მიაყენა და მიმალვა შეძლო. Სამართალდამცველების დაჭრაში ბრალდებული პირის დასაკავებლად მიმდინარეობს სამძებრო ღონისძიებები. ავტომანქანაში მიჯდომა მეორე პირმა ასევე წინააღმდეგობა გაუწია პოლიციელებს, რა დროსაც ის ადგილზე დააკავეს. Სამართალდამცველებმა დაკავებულის პირადი და ავტომანქანის ჩხრეკისას 26 შეკვრა დაფასოვებული მხვიარი ნივთიერება ამოიღეს, რომელსაც ექსპერტიზა უტარდება. Ფონიჭალაში შეჩერება მოთხოვით Toyota-ს მარკის ავტომანქანის მსხვილს, რომელიც არ დაემორჩილა ჩვენს კანონიერ მოთხოვნას, გაგვიწია წინააღმდეგობა და მოახდინა ჩვენს სამსახურებრივ ავტომანქანაზე შეჯახება, რის შემდეგაც ცივი არაგით ორ პოლიციელს ხეულზე დაზიანებები მიაყენა და მიმალვა შეძლო. Პოლიციელების დაჭრაში ბრალდებული პირის დასაკავებლად მიმდინარეობს სამძებრო ღონისძიებები. Greșinăgan să acumeta ministrul Magiorgim Hebrișul Maponicela și Narcodana Șaulis Gamusaul în acea tarebuli honis de bistros tacerili polițeli Malhas Kautara de Moina Hula. Isa medicină dată se bule bășim curnalu biscurs ca des ministri tacerul sa martal dam sol zgaie saubra ca mugeam teleba usură de strulim hardacere a gutca. Malhas Kautara de zgada udebeli operația Gaukas Teda Amdroistuis misisicat scule să saptre agare mucreba. Cine a găsit să ministru și șemul lui Spirul lui Vețuti, dar mi-a tcuirom, ușega va tăbrzola, ikne mu da gamas hadebuli criminalisti în Ahundek, am brzoli sunt teli, tuiști gada de soret, este bicebi sunt hrebzeda, cemim hridan, strulim hardacere ikne bat, poliție lepsi. Cemu panili ikne, poliție lui, mi-a sa ce nici nebuda, muslis ina kedelze, dačkulet nagueti, muslis guši, șemoli, čriluba. Carmul buli ikne, sastrapo, chirurgii uliciareva, ამჟამად პაციენტის მდგომარეობა საშუალო სიმძიმის, სტაბილური. Ქრონიკა ეთერში რამდენიმე წუთში სხვა სიახლეებით დაბრუნდება. Თქვენ უყურებთ ქრონიკას ხრის ნახევარზე გამოშვებას უცხოეთის სიახლეებით ვაგრძელებთ. Peruși ședacă pe შედეგად ერთი ადამიანი დაიღუპა არიან დაშავებულებით დაპირისპირება პოლიციასა და აქციის მონაწილეებს შორის მოხდა. Რის შემდეგაც სამართალდამცავებმა რამდენიმე პირი დააგავეს. Აქციის მონაწილეები ხელისუფლების პოლიტიკას აპროტესტებდნენ. Აქციები ლიმაში მიმდინარეობს და მისი მონაწილეები გარემოს დაცვის კუთხით მთავრობის არასწორ პოლიტიკას ეწინააღმდეგებიან. Მათ სამართალდამცავებს ქვები და ხელნაკეთი ასაფეთქებელი მოწყობილობები დაუშინეს. Clashes between police and striking miners left one person dead and around. Turkatis Siris, ჩრდილოეთ რეგიონის არასაფრენზონად გამოცხადებას მოითხოვს. Მისივე თქმით, ეს აუცილებელია სირიელი მოქალაქეების დასაცავად, რომლებიც ისლამურ სახელმწიფოს და სირიის სამთავრობო ძალებს გაურბიან. აჰმედ დავითოღლუ აღნიშნა, რომ ანკარა ამერიკის შეერთებულ შტატებთან ერთად იმუშავებს იმისთვის, რომ სირიის კონფლიქტის გამო იძულებით გადაადგილებული ადამიანებისთვის უსაფრთხო გარემო შეიქმნას. Პოზიციას იზიარებს ერდოღანიც. Ხმელთაშუა ზღვაში მეშველებმა კიდევ 1700 არალეგალი გადაარჩინეს იტალიის სანაპიროსთან რამდენიმე ოპერაცია ჩატარდა. Სანაპირო დაცვამ ღია ზღვაში მცირე ინტერვალით რამდენიმე ნავი შენიშნა და სამაშველო ოპერაცია დაიწყო. მათი განცხადებით ნავებში ძირითადად ლიბიელი დევნილები იყვნენ, რომლებიც ევროპაში მოხვედრას ცდილობდნენ. გადარჩენილები სიცილიაში გადაიყვანეს და დროებით თავშესაფარში მოათავსეს. გაეროს მონაცემებით ბოლო ერთი წლის განმავლობაში მხოლოდ იტალიამ 90,000-მდე არალეგალი ემიგრანტი შეიფარა. Გამოშვების ბოლოს ნახოთ, როგორ ამინდს პროგნოზირებენ სინოპტიკოსები ხვალ ჩვენს რეგიონში. Წალკაში ნავარაუდევია დღის 28 ღამის 14 გრადუსის თქო. თეთრ წყაროში დღის 30 ღამით კი 19 გრადუსამდე გადება ჰაერი. თბილისში დღის 28 ღამით 13 გრადუსი იქნება, ბოლნისში მოსაუდნელია დღის 34 ღამით 20 გრადუსის თქო. მარნეულში დღის +35 ღამით +21 იქნება, თბილისში დღის 35 ღამით 23 გრადუსამდე გადება ჰაერი. გარდაბაში დღის 37 იქნება ღამით 24 გრადუსამდე დაიწევს ტემპერატურა, რუსთავში დღის 37 ღამით 24 გრადუსია მოსაუდნელი. Ასეთი იყო 12 აგვისტოს მოვლენათა ქრონიკა. Მშვიდობიან ღამეს გისურვებთ და ხვალამდე გემშვიდობებით.